escuelas. ¿Qué te da hecho? Yo en esta alerta. Bostreulis, da ჩვენ მანამდე კეთილ გააცნობთ ტაფას. Bostreulis შეფას მოსამზადებლად, ჩვენ დაგჭირდება ორი თავი ხაფი. აჰა. და გულ ხაფია. და დაგჭირდება 5 სამ სტაფილო. ჩემი საყვარელი ბოსტნეული, ეს არის 4 კბილი. ჩემი საყვარელი ბოსტნეული 4 კბილია. აბარა. კარტოფილი 2 კილო კარტოფილი აი ამ ქაფში შეკვაზე ცოტაოდენი მარილით და აჩა დამხმარება ახლა რომ ამ ყველაფერს შეგვიდიო მუსკადის კაკალი და აბეზანი. ეხლა ყველაზე მნიშვნელოვანი მომენტი გება ამ რეცეპტში კარტოფილს ბურებს პარმეზანს ბევრი პარმეზანი უნდა ცოტა დავიტოვოთ მერე ზემიდან. სანამ აჩა და ქეთი პიურეს ამზადებენ ჩვენ ჩავშებთ ბარდას და სოკოს. ეხლა დგება ის ეტაპი, როცა უნდა გადავიდეთ ჩვენი კარტოფილის ღვიძლის აწყობაზე, მაგრამ პირველ რიგში რას ვაკეთებთ? კარაქს ვუსვამთ ჩვენ საწყობ დაფას და ვაკეთებთ რას? საფადელს. ისთვის? იმიტომ რომ ხაში ნაგავს. გვერდები შევუწოთ პიურეთ. და ძირი, ეს დაფას. 1 სანტიმეტრის სისქის ძირი და გვერდა. ნახევარი კარტოფილის პიურე გამოიჭენა ამისთვის, მეორე ნახევარი შევინახეთ იმის რომ ზევიდან გადავფაროთ. ბოსტნეული გამზად და უკვე. არაშეურებელი არომატი გასოთში. ეს ბოსტნეული და გამოვიტანოთ ჩვენს ფორმაში. ვახეხოთ. ბევრი. ბევრი. მოცარელა. მოცარელა ჩვენ გვაქვს დაახლოებით 500 გრამამდე, მაგრამ თქვენ შეგიძლიათ თლიანად თქვენს გემოვნებას და ფანტაზიას მიენდოთ გრამაჟი. დაჩო დავხელთ ყველს და მოაკავსოვეში ქეთი დაბერაცავს ინდაურის ლორს რო თქვენებრელი არომატი გამოუშვას. აფარი. მისი უდიდებულეს ხვა მორი. გადავაფინოთ ეს ნაჭრები. მომეც ეს ჩანგლები შენ. წინასწარვე აღნიშნავ რომ ოპერატორი მაცინებს, თუ გამიზრდეთ ჩემბრალი არ არის. ეს დარჩენილი კარტოფილი იოზნოთ, ხოლმე რომ გადაიტანოს ჩვენს საწოლ დაფას. ეს ის კარტოფილია, რომ დავიტოვეთ მაშინ. ჩო საფრენელს მოაყრის, ფეთი პარმიზანს მოახიხავს და მე დავწერ. დავწერ. ჩვენი ყველაზე მსადას წავიღე 200 გრადუსზე გაცხელებულ ღუმელში. სულ 15-20 წუთი არ სანამ შეოქროსფერდება და შეყავისფერდება მანამდე. როგორი მომზადებულები ხდებით? ეხლა იქიდან რაც გამოვა, იმას ალბათ ხდებით, ხო? Come on! Catch me, Stormovida! Yo!
შეხამებაც ძალიან გემრიელია ხალხი ძალიან გემრიელი მაგრამ რა ჯანსაღია ძიფასა მაყურებლებო იო რა სიტყვი ხალხს მოიწონეთ ამ უსაყვარლეს ხალხის და გემრიელის კერძების გვერდი და გამოიწერეთ ჩვენი YouTube არხი და ნახეთ ძალიან ძალიან ბევრი ძალიან ძალიან გემრიელი ვიდეო ნახეთ აკ რა გვაკ ეხო ყველაზე მშვენ ჩემი ხო მე ვსინჯავ მოიწა მოიწა